როგორ არის? უკეთესად. რამდენიმე დღეს ავადმყოფოში დარჩება. მართლა უბედური შემთხვევა ყოფილა. ჩვენებაც კი მისსა. ჩემი დაც მის გვერდით არის ტირის. შეეშინდა რომ მის ქმარს რამე დაემართებოდა და მართლაც საშინელება მოხდა. ესე იგი, უბედური შემთხვევა იყო. ძალიან უცნაურია. დღეს გაირკვა რომ აიჩასთან ქონია ურთიერთობა და სამზარეულოში ხორცის დაჭრა გადაწყვიტა. ღმერთო. ამ ხელა პრობლემა ქონდა და სამზარეულოში შევიდა რომ ხორცი დაეჭრა რა. კარგი რა, ნუ გამაცინე. ამის ვისჯერა. მეტი მართლა არაფერი ვიცი. ვერ გეტყვით მამა ჩემის ეჭვები რამდენად რეალურია. ვფიქრობ, ჩემი დისბრალია მისი გაღიზიანება. იფექმა საიდანღაც გაიგო რომ აიჩამ მელექის გამო ოსმანისგან ფული ისესხა და თავისი ეჭვების შესახებ მამას გაუმხილა. ჩემი ოჯახიდან არც ჩემი და არც ჩემი ძმა, არც მამა ჩემი დანი ცხოვრებაში არავის დამუქრებია. ასე რომ არა, ახლა იმ საავადმყოფოში ჩახუტებულები არ იქნებოდნენ და პოლიციას ყველაფერს განუცხადებდნენ. მე არაფერი ვიცი, შვილო, მაგრამ შენი ოჯახი მაშინებს. შეწყვიტეთ. აიჩას მამასთან დავრეკავ. ჩამოვიდეს და თავისი ქალიშვილი წაიყვანოს. ვერც ჩვენ სახლში და ვერც ამ დასახლებაში ვეღარ დარჩება. თანაც ამდენი უთანხმოების შემდეგ მისი დანახვაც აღარ მინდა. კაცმა არ უწყის რა არის ტყუილი და რა მართალი. ჯერ ახლახანს დავნათესავდით. ერთმანეთს თვალებში როგორ შევხედოთ. ბავშვები ცოდოები არიან. ასია. შვილო, როცა მოგინდება მაშინ ნახე. შენი და დასიძე. მე კი ამ საქმეში უგამებთ. მამა, ისინი უცხო ხალხია. დაჰირიკი ერთ-ერთი ჩვენგანია. იმ ხალხს ხელს რატომ აფარებ? მისთვის ღირსება ყველაზე მნიშვნელოვანია. მორჩი ცილის წამებას. მისი ცოლიც კი ნანობს მასში ეჭვი რომ შეეპარა. შენ როგორ შეგიძლია ასე მოიქცე? უბრალო ეჭვიანობა საქმეთ აქციეთ და აღარ იფიქრეთ. ცოტაც და ჩემიანებს მკვლელება ჩერაცხავდით. შენ კი ჩხუბის მიზეზს ნუ ეძებ, შვილო. ღმერთო ჩემო. ჩვენც არ ვიცით როგორ მოვიქცეთ და რა გავაკეთოთ. მამა შენი ღამის 3 საათზე მოვიდა. შოკში ჩაგვაგდო და წავიდა. თითქოს ეს ყველაფერი ჩვენ მოვიგონეთ. ფატმა. შობს დაფიქრდე რას ამბობ. შენ გამო ჩვენი ბიჭი 2 ცეცხლს შუატრიალებს. დღეს ექიმთან პირველად მივდივართ. ასია მარტოა. Efendim? ისმენ? ჰელი უნდა წავიდე. İlyas arayamadım. ილიას, დარაკვე ვერ მოვახერხე. მაპატია, იმ იდიოტმა ადვოკატმა ხელშეკრულება არ ჩაასწორა. ახლა ფაბრიკაში ვართ, იურიდიულ განყოფილებაში. ხელშეკრულებას ვასწორებთ. ექიმთან ვართ ჩაწერილი, უნდა წავიდე. ვიცი რა შემიძლია, ყველაფერს ვაკეთებ. იქნებ ჩვენ მოვიდეთ თქვენთან. Yok. არა. უკვე გამოვდივართ. თითქმის დავამთავრეთ. არც აწახვიდე. 15 წუთში მანდ ვიქნებით. Bekle sen geliyoruz biz. დაგველოდე, მალე მოვალთ. Geliyorlar mı? მოდიან. Ha vakit var. დრო მაქვს, იმედია მოვასწრებ. Var. მოასწრებ. Abicim hastane. ძმაო, საავადმყოფო აქვია. 5 წუთში მივალ. ასე გგონიათ? Asya Hanım. გაბატონო ასია, თუ გნებავთ წამობრძანდით. ექიმი გათავისუფლდა. იცით, ჩემი ქმარი უნდა მოვიდეს. 15 წუთი შეგვიძლია დაველოდოთ. აუცილებლად მოვა. Sorun yok. პრობლემა არ არის, რა თქმა უნდა დაველოდოთ. გმადლობთ. ჰელენ, ხან 10 წუთით უნდა გელოდო, ხან 15-ით. უკვე 1 საათი გავიდა. მივდივარ. მიღებამდე 15 წუთი დარჩა. ილიას, ნუ მიყვირი. ეს ჩვეულებრივი ბიუროკრატიაა. რა ჩემი ბრალია. მსოფლიოში ყველაზე უიღბლო ადამიანი შეგვხვდა. ხელშეკრულება ვერ შეადგინა. კარგი, დამელოდე, მალე მოვალ. მივდივარ, მართლა ვერ დაგელოდები. თან ასე არ შევთანხმებულ ვართ. გვინდოდა ომერზე გაგვეფორმებინა. რატომ მაყოვნებ?
ეს საქმე შენ გამოწამოვიწყე. ომერს არ ვიცნობ. ხელშეკრულებას ან შენ მოაწერ ხელს, ან არავინ. ეს რა გამოხდომებია? მან გეჩქალ. ვაგვიანებ წავედი. ილიას, Hazır mısınız Aslı მზად ხართ ქალბატონო ასიე? კარგი, ახლავე მოვა. მიპასუხე, ილიას, მიპასუხე. İlyas bak. canım ილიას benim. მომისმინე. Baylık უცნობ ადამიანს ბიზნესს ვერ ვანდობ. benim de hesaplarım. დირექტორთა საბჭოსთან პასუხი მეც უნდა ვაგო. Bana sorsalar თუ მკითხავენ თავდებში დაგიდგები. onları olamam. მათ არა. Anlaşma orada. ხელშეკრულება მზადაა. მხოლოდ ხელი უნდა მოვაწერო. Yoksa წინააღმდეგ შემთხვევაში არაფერი გამოვა. Tamam nereye კარგი, მაჩვენე ხელი სად უნდა მოვაწერო. წამოდი. Bak bebeğim burada işte. შეხედე, აი შენი შვილი. ის მუქი ლაქა? Evet o. დიახ, ის არის. რა პატარა? Daha çok büyüyecek. კიდევ გაიზრდება. Önümüzde çok uzun. გრძელი გზაგელით. Bak kalbi de შეხედე, çarpmaya ეს გულია. უკვე ფეთქავს. დაუჯერებელია. Aa. Bu da ne? ეს რა არის? რა მოხდა? Cinsiyetini öğrenmek. ბავშვის სქესის გაგება გინდათ? უკვე ჩანს? Normalde bu kadar. საერთოდ ასე ადრე ამის დადგენა ვერ ხერხდება, მაგრამ გაგიმართვათ. Erkek შეხედეთ? İddiayı ben ნაძლევი მოვიგე. erkek ბიჭია, ama o beni burada მაგრამ აქ მარტო დამტოვა. gelseydi o რომ მოსულიყო ნახავდა, მაგრამ არ მოვიდა. დიდი მადლობა. რა მოხდა, რატომ ტირი? ვინმეს რამე დაემართა? შენი შვილია? ეს ხომ შესანიშნავია. რატომ ტირი? ბიჭია, გოგო გინდოდა? ნიშნულობა არ აქვს. Abilik edersin ona. უფროსი ძმა იქნება. ამაში ცუდი რა არის? Erkek iyidir ilk çocuk. კარგია რომ პირველი ბიჭია. Eşin nerede? შენი ქმარი სად არის? შენი ოჯახი. Tek başına mı? მარტო იყავი ეს ამბავი რომ გაიგე. Tamam. კარგი, ნუ ტირი. Olur bazen. ასეთი რამ ხდება ხოლმე. Ben sana bir წყალს sorayım. მოგიტან. Bir mendil. რამეს გიყიდე? Otur sen burada. Tamam mı? შენ კი აქ იჯექი, კარგი? İyi misin? კარგად ხარ? Bak ağlama. ნუ ტირი. Oğlum. თორემ შენი ბიჭი ციტირებს. Tabii. ყველაფერს გრძნობს.
წამოხვალ რომ პირი დაიბანო. წამოდი. უკაცრავად. გისმენთ? ასე ავჯის ვეძებ. ვისი ქმარი ვარ? ეკოსკოპიაზე ვიყავით ჩაწერილი. ახლა ვებნახავ. სამზე იყავით ჩაწერილი. ხაბატონი ასე ამბობდა, რომ უნდა მოსულიყავით. დიდი ხნის წინ წავიდა და გაგვიანდათ. გმადლობთ. ასე? რა? აქ რა საკეთებ? ღმერთო ჩემო. ნუ თუ ეს ჩემი სახლი არ არის. როცა მომინდება ვერ მოვალ. მოხვალ, რა თქმა უნდა, მაგრამ დედა დაწვა. მე კი განყოფილებაში მიდივარ. მხოლოდ მამას ღვიძავს. კარგი, მამასთან ერთად ვიქნები. იყავი, მაგრამ დედა არ გააღვიძო, კარგი? ახლა ხანს დაწვა. სიძის გამო ინერვიულა. ცაწყალს მთელი ღამე არ უძინია. წამალი დავალევინე და დაიძინა. კარგი, ძმაო, არ გავაღვიძებ. წადი, წარმატებას გისურვებ. კარგი, არ გააღვიძო. კარგი. Merhaba babacığım. მამა, გამარჯობა. გაგიმარჯო შვილო. როგორ ხარ? რა თქმა უნდა, ამ ამბებმა დაგხალა. არა უშავს. საბედნიეროდ ყველაფერი მოგვარდა. ოსმანი უკეთაა. შერიგდნენ. ოღონ დედა შენია გაბრაზებული. ახლა ხანს დაწვა. არ გააღვიძო. კარგი. სალიხასთან წადი. მოგვიანებით ისევ ჩვენთან მოდი. ასე ესად არის? Siz doktor. ექიმთან ერთად არ იყავით? არა. რაღაც მოხდა. და ვერ გავყევი. Ay aşk olsun. ოჯახ ძმაო. Kız kimse შენი იმედი ჩვენ უარი გვითხრა გაყოლაზე. ჯერ არ დაბრუნებულა? Gelmedi o. არა შულო. Gelmez de. და არც დაბრუნდება. Hesap soran yok. პასუხს არავინ არაფერს ესთხოვს. Öyle mezhebi geniş. ჩვენ ხომ დემოკრატიული ოჯახი ვართ. ისიც კი არ ვიცი ჩვენი რძალი სადა ბრძანდება. რატომ უნდა მოვიდეს? რა უცილებელია? დედა, გაგიჟდი? რას ნიშნავს? რატომ არ უნდა მოვიდეს? გონი საბოლოოდ შეიშალე. ფრთხილად იყავი. თავხედი ხარ. Sen de hor gör. ხო, დედას ეჩხუბე. და ის დაიცავი. მოხტარის გამო ჯოხს ჩემზე ტეხავ არა?
რამე დაგიშავე? მესმის რომ აიჩას აქციელმა გაგაგზიანა, მაგრამ ჩემ ცოლზე რატომ ანთხევ ბოღბას? ორივე ერთნაირია. არავინ უწყის ტვინში რა უტრიალებს. კარგად დავინახეთ, როგორც შეგართვევინა თავი. გთხოვ მითხარი ილიას. რომ არ დაორსულებულიყო. ცოლად შეირთავდი? Anne sen iyice kafayı... დედა მგონი მართლა გაგიჟდი. Bahsettiğin çocuğun karısı... შენი შვილი სოლზე ლაპარაკობ, შენს რძალზე. ცოტა დაფიქრდი. დაუჯერებელია. აჯობებს თვითონ დაფიქრდნენ. თავისი გაინახდეს და ჩვენ გვაზარალეს. მისმა ძმამაც კახპა აიჩა შეირთო ცოლად. და ჩვენი თავშესახლელი გახდა. შედეგით სახეზია. ამიერიდან ჩემ ცოლზე გადაბრუნებული სიტყვის თქმაც არ გაბედო. გასაგებია? თორემ ვერც მე და ვერც შენ შვილი შულს თვალით ვეღარ ნახავ. მეც მათთან ერთად წავალ. ვეღარც მე ვნახავ. ჯანდაბამდე გზა ქონიათ. რაც გინდათ ისქენით. ამ საღამოს ვახშმის გარეშე დარჩებით. უნდა მუცოები. სიკეთეს ვერავის დაანახებ. აქ ხარ? მე კი მითხრეს არ მოსულაო. Ağlıyor musun? შენ რა, ტირი? Neredeydim? დღეს სად იყავი ილიას? Neden bu? დიკიმთან რატომ არ მოხვედი? საყოველო. ჩემო ძვირფასო, დამნაშავე ვარ, მაგრამ Nasıl yok İlyas? არავით არის, მაგრამ ილიას. Ya bundan daha önemli ne ამაზე მნიშვნელოვანი რა საქმე უნდა ქონოდა? Ya ne olabilir? რა, Söyle bana. ამიხსენი. Bir cevap bile verin. პასუხსაც კი ვერ მცემ. Defol git. წადი აქედან, შენი დანახვაც არ მინდა. სიბელი ვახშამ სამზადებს. Yemeyeceğim ben. არ მინდა. Ya gitsene. წადი. Ya gitsene. წადი და მარტო yalnız bırak დამტოვე. beni. Senden daha ამ ცხოვრებაში შენზე მეტად არავინ მიყვარს და არავის ვაფასებ. yaptıklarım ადრე თუ გვიან ამას მიხვდები. beni bir gün მიხვდები რომ ასე ჩვენ გამოვიქცევი. ამ ყველაფერს ჩვენ საკეთილდღეოდ ვაკეთებ.
Senin babanın yaşı daha küçük. მამა შენი ჯერ ისევ ბავშვია, ჩემო პატარა. Seninle birlikte იმედია შენთან ერთად ისიც გაიზრდება. çok seveceksin. ძალიან შეგიყვარდება. Öyle yakışıklı. საოცრად სიმპათიურია. Bak sen იცოდე, ona benzet. მას უნდა დაემსგავსა. გესმის? Ama huyun sakın benzet. ოღონდ ხასიათით არა. Onun gibi. არ მინდა შენც ისეთივე არასერიოზული გაიზარდო. Bana benzesin diyor. ამაში ეჯობებს მე და მემსგავსა. Büyüyecek o da inşallah. იმედია დაღვინდება, Bakalım ben görebilirim. მაგრამ მოვესწრები ამას. Belki 80 შეიძლება yaşında. 80 წლის ასაკში.